რადიო იმედის სტილის ეთერშია მიხეილ საგარელის ასტროლოგიური პროგნოზი. დილამშვიდობისა საქართველოს რადიო იმედს უსმენთ და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით მთელ საქართველოში, როგორც ლიხსიქით ისე ლიხსაკეთ. მადლობა რომ გვიყურებთ ასევე პლატფორმებზე იმედი.g, MyVideo.g, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე, რადიო იმედის YouTube არხზე, Facebook გვერდზე და ტელეკომპანია იმედის YouTube არხზე, რომელსაც მილიონზე მეტი გამომწერი ყავს. წვიმიანი დილაა თბილისში, მაგრამ ეს ხელს არ გვიშლის რომ ვისაუბროთ კვირის ასტროლოგიურ პროგნოზზე. ჩვენ მიხეილ საგარელთან ერთად, რომელიც შემოგვიერთდა ტრადიციულად სტუდიაშია და მივიღებთ მისგან ინფორმაციას, რომელსაც მე გამოვიყენებთ დანიშნულებისამებრ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ბედნიერი დილა, დღე, კვირა, ყველას მინდა გისურვოთ ყოველივე კარგი, განწყობა დადებითი. ახლა ზოგს წვიმა უყვარს, ზოგს არ უყვარს, მაგრამ თავარი ის არის, რომ განწყობა კონდეს კარგი. რაც არ უნდა იყოს, ყველა ამინდი უხდება ამ სამყაროს, მოდი ესე ვთქვათ. და მიუხედავად ჩვენი პრიორიტეტებისა, ხო, აბარა, თავის კომპეტენტურმა დაალაგა, საწვიმა უნდა იყოს და საძიანი ამბი. ყველაფერს თავისი ადგილი აქვს, თავისი ეშხი. თავარი არის რა, ახლა გავიგოთ რა ხდება ცისკაბადონზე, რას გვიქადიან ვარსკვლავები, პლანეტები და პირველი, ესე იგი მე მინდა ესე კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ ამის შემდეგი კვირიდან დედამიწა გადადის პოზიტიურ ენერგოველში და გაცილებით უკეთესი პერიოდი გვექნება ყველას. ამიტომ ამ კვირაში ეცადეთ შეცდომა არ დაუშვათ, კონფრონტაციაში არ შეხვიდეთ, კონფლიქტი არ შექმნა და ჯანმრთელობას ცოტა მეაქცევთ კიდევ კვლავ ყურადღება. თორე ეს არის ამ თვის ალბათ ბოლო კიდევ ერთი ისეთი კვირეული, ცოტა რთული, დედამიწა მაინც უარყოფით ენერგოველშია. და ამიტომ გვაფრთხილებენ ვარსკვლავები, რომ ეს კვირაც ცოტა ყურადღებით გავიაროთ. თუმცა რაღაც პოზიტიური შანსები უკვე ამ კვირიდან თანდათან ზოგიერთი ნიშნისთვის უკვე თვალსაცემი იქნება. ეხლა რა მნიშვნელოვანი მოვლენა გვაქვს ჩვენ? ზეგნურეაურად დღეიდან უკვე იწყებს ამოქმედებას, თუმცა ხვალიდან უფრო მეტად თვალშისაცემი გახდება ის მოვლენა, რომელიც უკავშირდება სიყვარულის, ხელოვნების და ფულის მმართველ პლანეტა ვენერას. ვენერა გადაინაცვლებს უკვე 7 ნოემბრამდე იქნება სასწორი ზოდიაქოს ნიშანში. ანუ აქამდე იყო ქალწულში, ახლა გადადის სასწორში და რას უყოლია, სასწორში გაცილებით მეტად უყვარს მას ყოფნა. ეს მისი საყვარელი ადგილია, ეგზალტაციის ადგილია. შეიძლება ესე თქვას, ამიტომ ის ყველაზე კარგად ავლენს საკუთარ მონაცემებს აქ. ყუროში და სასწორში. ყუროში, სასწორში და მერე თევზებში. ამ სამ ნიშანში. აგენა გამომდინარე, მოდის სიყვარულის დრო, შემოკარგებოდა სიყვარული იღებს ცოტა სხვანაირ ელფერს. თუ აქამდე მაგალითად შეიძლება ყოფილიყო აგრესია, შეიძლება ყოფილიყო ზედმეტი პირდაპირობა და რაღაც უხამსობა და შემდგომ სასიყვარულო ურთიერთობებში. ეხლა არა, ძალიან წინა პლანზე წამოიწევს ესთეტიზმი, ეთიკა, სილამაზის დანახვის უნარი ერთმანეთში, ერთმანეთის აღფრთოვანების ტენდენცია და რაც თორია რაღაცა პრობლემა, რაღაც გადაუჭრელი საკითხი, რაღაც საკამათო სიტუაცია იქნება, თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ ყველას, იმიტომ მეტნაკლებად ყველაზე მოქმედებს ეს. უცებ თქვენ თუ წინა პერიოდში შეიძლება ამაზე რაღაც აგრესიული, ემოციური აფექტი ქონოდათ, ეხლა უცებ ეუბნებით ადამიანს მშვიდად, წყნარად, არა უშავს, გავარკვევთ ამას ყველაფერს, თან დიპლომატიას იღენებთ და თან კომპრომისის მიღწევას ცდილობთ. ეს არის ვენერას ზეგავლენის სასწორი. ეს ვენერა ყოფილა ყველაფერი. აბარა, ეს ხო ყველაზე მშვიდობიან ნიშანში გადავიდა. სასწორი არის მშვიდობის ტრედი. ამიტომ პირად ურთიერთობებში ახლა შემოდის სიმშვიდე, ჰარმონია, ახლა შემოდის სილამაზე ურთიერთობებში. ეს როდიდან? აი უკვე დღეს დაიწყებოდა, ხვალიდან უკვე მკვეთრად თვალშისაცემი იქნება ეს მოვლენა. 7 ნოემბრამდე გრძელდება ეგ სიამონება, ამიტომ საუკეთესო დროა სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობებისთვის. სადაც ყველა საკითხი მეორე წყდება მშვიდობიანად, დიპლომატიურად და კომპრომისების მიღწევით. თან ძლიერდება სამართლიანობა. თუ აქამდე მაგალითად შეიძლება ქონოდათ ფრაზა ესეთი, რომ მე ყოველთვის მართალი ვარ, ეხლა არა, შეიძლება უცებ თქვათ ესე მოდი გვერდიდან შევხედოთ სიტუაციას. მიხვდეთ? ანუ უკვე სამართლობის ელემენტი ძლიერა, გვერდიდან კიდე დაინახოთ სამართალი. ეს ვენერა სულ რო სასწორში დავტოვოთ არ შეიძლება. იმიტომ რომ ჭირდება ჩვენ ესეთი მიდგომარი საკითხებთან მიმართებაში. მესმის, კი, რასაკვირველია, ძალიან კარგი იქნებოდა პრინციპში ეგზალტაციის ადგილია, მაგრამ რადგან 12 ზოდიაქოს ნიშანი და 12 ფსიქოტიპია, ვენერა 12-ს გადის და ჩვენ გამოსთეს წინაშე გვაყენებს, თორე აქ როცა კარგადაა საქმე, ყველა ლამაზია. მაგრამ როცა მორიელში გადავა შემდეგ 7 ნოემბრიდან და ეგ უკვე სარკაზმი წამოვა წინა პლანზე ეჭვიანობა და სიჯუტე, აი ჩვენ რას ვიზავთ, ამიტომ როგორ მოიქცევით? სამყარო უკვე გამოცდას გვიწყობს პირადულზე, ხო? აქ უფრო წყალივით მიდის ყველაფერი. საუკეთესო დროა ქორწინებისთვის, შემოქმედებითი მუშაობისთვის.
ვენერა ამ შემთხვევაში უძლიერებს იმპულს შემოქმედებით ადამიანებს. პოეზია, ლიტერატურა, ხელოვნება, დიზაინი, არქიტექტურა, პარტნიორ კოსმეტიკური საქმიანობა, ბიზნესი, ეს ხო კიდევ ფულის ნიშანია. ამიტომ ამ სფეროში მოღვაწეებს ექნებათ საკმაოდ კარგი შემოსავლის ფაქტურა. პლუს იურისპრუდენცია დაუმატოთ, სოციოლოგია, ამ სფეროშია, სამეცნიერო კვლევითი სფერო. ამიტომ ამ სფეროებს უფრო მეტი შესაძლებლობები მიეცემა. ფინანსური კუთხით დაუშვათ შეიძლება დაუშვათ სახელმწიფო პროექტად მეაქციოს ყურადღება მეცენატებმა და ასე შემდგომ და ამიტომ შემოქმედებითი თვალსაზრისით ამ პერიოდში შეიძლება დაიდგას შედევრი. ამ პერიოდში ბევრს გაიხსნება რაღაც აი შინაგანი რო იტყვიან მუზა და ესეც ამიტომ შემოქმედებითი კუთხით ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ამის გარდა სასწორი რა არის? სასწორი ეს არის შუა ეტაპი ადამიანის ცხოვრებაში. აი დავუშვათ თუ ჩვენ ვიტყვით რომ აი ჩვენ ვიწყებთ სიცოცხლეს ვერძიდან და ვამთავრებთ თევზებში, ხო? შუაში არის ზუსტად სასწორი. შუა ეტაპი. ანუ ადამიანმა თუცა ის მიდის სასწორთან, უნდა ისწავლოს თავარი მოთხოვნა, სასწორს რა მოთხოვნა აქვს? იპოვეთ წონასწორობა, ბალანსი. აი ეს მოთხოვნა აქვს ახლა სასწორს ყველაფერში, ვენერადან გამომდინარე, მათ შორის პირად ურთიერთობებში დააბალანსეთ ეს ურთიერთობები. ამას გვეუბნება სამგვარო. ვინ შეძლებს იქნება არანახულად ბედნიერი, მათ შორის პირად ურთიერთობებში. ცხოვრების ეტაპზე ხო გარკვეული წლების განმავლობაში ჩვენ ყველა ნიშანს გავდივართ. დაახლოებით სასწორის პერიოდია 42 წლიდან ხო რაღაც ეს არის 42-49 9 წელი ხო ესე იგი ამ დროს ცხოვრების ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ცხოვრების ადამიანმა უკვე უნდა დააბალანსოს თავისი პროფესიონალური სფერო, პირადი ურთიერთობები, შვილებთან შეიძლება კონტაქტებიც, უფროსებთან, სოციუმში თავისი ადგილი დაემკვიდროს და შემდეგ შინაგანად რა თორია, ემოციურად უკვე უნდა იყოს ბალანსირებული. და არა ზედმეტად აგრესიული, ან ზედმეტად დეპრესიული, ხო? აი მაშინ ეს მიდის სწორეული ზურგზით. აი სამყაროს ესე მოდი ვთქვათ საგამოცდო პერიოდი აქვს ამ კუთხით ყველასთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი გვაქვს ჩვენ ასე ეხლა ამ თვალსაზრისით და საკმაოდ კარგი, მათ შორის პირადი ურთიერთობების კუთხით. ეხლა რა შეეხება სხვა მოვლენებს, ეგ 3 დღე გვაქვს ზედიზედ გეომაგნიტური, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი და მერე კიდევ მეოთხე დღე შაბათია. ესე იგი ამ დღეებში თუ რაღაც დისკომფორტი იგზენით და ახლა ხედავთ ამინდი როგორ შეიცვალა, უცებ ესე იგი შესაძლებელია რომ წნევასთან დაკავშირებული პრობლემა ეჩინონ თავი, ამიტომ წნევას მიაქცეთ ყურადღება დისკომფორტის შემთხვევაში და გამოიყენეთ შესაბამისი პროფილაქტიკა. ზოგი ყავით ამას ახერხებს, ზოგი წამლით და ასე შემდგომ ამას, ხო? რომ უკეთესად იგრძნოთ თავი. ეხლა დღეს მოდი ასე თქვა თქვენი მიზნების სიმტკიცე შემოწმდება. ერთგვარი კარმული პერიოდი. აი, რაღაც გაქვთ მიზანი დასახული გეგმა, ხო? რამდენად ის რეალისტურია, რამდენად ქმედით უნარიანი, რამდენად საჭიროა ხო თქვენი ცხოვრებისთვის ეს. აი, ამ შემოწმება მიდის. თუ ის გამვითარდა, ესე იგი სწორად არის დაგეგმილი. თუ არა, ესე იგი არ არის საჭირო მისი გაკეთება. რაც შეეხება ახლა იმ ხრივ რომ ეს დღე კარგია კულინარიისთვის, ვისაც უყვარს ეს სფერო. აი შეიძლება ძალიან კარგად წარმოაჩინონ საკუთარი მონაცემები და არაერთი ადამიანი ასეავნონ კულინარული შედევრებით. კი ბატონო. ჩვენ როგორ ჭეშმარიტ კუროებს, როდესაც საუბარია კულინარიაზე, მომენტალურად თვალების სიმციმე გვეწყება და თავისთავად. კი არა სურნელებაზე უნდა ნახო რა დღეში ვართ ხოლმე, რამე კარგ სურნელს რო გავიგებთ. რა შეეხება ახლა ეს დღეებს როგორ შესავით არის კიდე ვინმე კუროს კი, როგორ არის? ახლა თევზებსაც აქვს ეს მომენტი, სასწორსაც აქვს ეს ელემენტი და რაც თავარია ყველაზე ახლო ჩვენთან აქ დგას კერჩხიბი. ეს ორი დიდი გურმანია. აი კერჩხიბი და კურო როცა რაღაცა ტრაპეზში არიან შესულები ყველა შევდება ამ დროს. რაც არ უნდა ნაჭამი იყოს, იმდენად გემრიელად მიირთმევენ. მათთვის ეს არის რიტუალი. ღიღინებენ. ხატყუპებს რო კითხო რა ჭამი შეიძლება ვერ გითხრას, ხო? რაღაცა ჭამა რა მშობა. ამათთვის ეს არის რიტუალი. ჯერთი ესენი იწყებენ, ჯერთი როგორ ლამაზად დაჭერიან უნდა ნახო. იწყებენ თვალით. ხო, ესთეტები არის. თვალის ყურვილი აქვს, მერე სურნელი. და მერე იწყება დანარჩენი, ხო? თავდავიწყება რო იტყვიან, ხო? ეს სანახაობაა. უკვე კარგ ხასიათზე. სანახაობა. განდაბას უარყოფითი ველი. სანახაობაა მოკლედ. ხო, არა, ეს ნამდვილი რიტუალია რა ჩვენთვის და ანუ ყველას ვეუბნები ხოლმე, ვისაც აქვს ესეთი და ახლა კერჩხიბები, კუროები დიდი ხელოვანი ხალხია და ვიცნობ ბევრს და ვეუბნები თქვენ, კაი ხალხო, ასე რო გიყვართ ეს კვების პროცესი რაღაცა ოდა ორატორია სიმფონია რაღაცა მიუძღვენით ამ რაღაცა ან შემწვარ კარტოფილს ან რაღაცას არ იმსახურებ ბოლო ასეთ სიამონებისთვის
რა ვიცი, შეიძლება არ კიდევაც. არ გამიგია. აი ცნობილი სიმღერები მიყვარს ჭამა. არა, ეს კუროს დაწერილი იქნება. კურო კეჩხების დაწერილი იქნება ნამდვილად, საჩვენო. კი ბატონო. კარგით, ახლა გავაგზავნოთ. კონკრეტულ ნიშნებზე გადავიდეთ, თორე გადავიდეთ, თორე ჩვენ არ მოგწინდება კაი ხანი. ახლა რა შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, ეგ კიდევ ერთხელ თხოვნა, ესე იგი ცოტა ყურადღებით გავეროთ ეს კვირა, თუმცა გარკვეული პოლიტიკური შესაძლებლობები კვირის მეორე ნახევრიდან თითქმის ყველა ნიშანი იგრძნობს ამას. მაგალითად, ვერტზე შეუძლია ახლა უკვე ხელშეკრულებების დადება, უკვე წინა კვირისგან განსხვავებით, იქ შესაძლებლობები მეტი იყო, ეხლა შესაძლებლობები ნაკლები იქნება, უნდა შემეთხოვნა ვერტზებო, ნუ ჩქარობთ. თავარი თქვენი პრობლემა ახლა ის სულ სწრაფო, გინდა ჩქარა, უცებ არა. ხელი არ მოაწეროთ არაფერს, გადახედეთ. და ისე, მოლაპარაკება, კი ბატონო, აქაც ნუ ჩქარობთ. მაგრამ უკვე კარგად წარმართება განსხვავებით კვირის მეორე ნახევრიდან. ეს არის პერიოდი, რომელიც გამოსვლას უწყობს პარტნიორულ ურთიერთობებს. ერთ სიტყვით, აი ვენერა ახლა ძალიან დაგეხმარებათ, როცა შედის იგი მშვიდ ნიშანში. თქვენი დამოკიდებულებაც უნდა იყოს ზუსტად ესეთი. გინდ საქმიან ბიზნეს პარტნიორებთან, გინდ სასკვარლო პარტნიორებთან მაქსიმალურად ეცადეთ მშვიდობიანად დიპლომატიით და კომპრომისებით გადაწყვიტოთ ნებისმიერი საჭიროებო საკითხი, გაცილებით წარმატებული იქნებით. ეხლა თქვენში მატულობს სამართლიანობის გრძნობა. ამიტომ იყავით სამართლიანები და არა პრინციპით მე ყოველთვის მართალი ვარ, როგორც თქვენას გიყვართ თქმა. არა გვერდიდან შეხედეთ სამართლოს, მაშინ ნახეთ გაცილებით უფრო წარმატებულები იქნებით. ძალიან კარგად იგრძნობთ თავს, მაგალითად იურისპრუდენციაში თუ ხარ ჩართული ხელოვნების ფართო სპექტრში, აქ გექნება ძალიან დიდი შესაძლებლობები, მათ შორის ფინანსური კუთხით წარმატებისა და წინსვლის. ამიტომ იაქტიურეთ, ეს თვი პერიოდი თქვენთვის საკმაოდ კარგია, თუმცა შემდეგ კვირა კიდევ უკეთესია. შეიძლება ესეც ვთქვათ. კუროებო, მაქსიმალურად გავაფრთხილდით ჯანმრთელობას. ენერგოტონუსი მაინც თქვენი დაბალია, არ გაცივდეთ. მით უმეტეს კუროს გაცივების სიმპტომები არის ძალიან უცნაური. კუროს და მერწყულსჭიოს მარტო ეს ამბავი. აი შეიძლება არ იყოს არანაირი ცემინება, არანაირი სიცხე და შეიძლება ხვებს ახასიათებს ხო? არა. მაგრამ უცაბედი სისუსტე, უცაბედი ასე ვთქვათ, ესეთი გამოსვლა ფორმიდან და ვერ გაიგებს, სიმპტომი არ ჩანს. მაგრამ ამ დროს მიდის სერიოზული გაცივების ანთებითი პროცესი. ამიტომ პროცესში ვარ ერთი კვირაა. ჩემო კარგო, ვიცი ეგ ამბავი და ამიტომ ესე იგი მაქსიმალურად ფრთხილად. ეხლა გაუფრთხილდით თავს, იმიტომ რომ ტემპერატურა რადიკალურად იცვლება. ამას შეიძლება ადვილად გაგაციოთ, იმუნიტეტი დაბალია და ადვილად შემოგეპარებათ ეს დაუშვათ სიცივის ენერგია და ამიტომ მაქსიმალურად გაუფრთხილდით ეს კვირაც, იმიტომ შემდეგ კვირიდან უკვე ენერგოტონუსი დაიწყებს მატებას. მაქსიმალურად შეინარჩუნეთ კარგი ურთიერთობები იგივე დაუშვათ ახლობლებთან, მეგობრებთან, ნათესავებთან, იგივე თუნდაც კოლეგებთან, ეს ამას ძალიან ბევრად არის დამოკიდებული თქვენი წინსვლის პერსპექტივა და გაუფრთხილდით ზედმეტ ფულის ხარჯვას. აქ მოითასე თქვა, შეიძლება შვილებსაც დაჭერდეთ ფული, შეიძლება საყოველთაო პრობლემებზეც იყოს მოულოდნელი ხარჯი და შემდგომ, ამიტომ ამისთვის რომ იყოთ მზად, უნდა გქონდეთ გარკვეული კაპიტალი ზურგს უკან. ამიტომ ზედმეტ ხარჯს, ესე უაზრო ხარჯს მაქსიმალურად მოერიდოთ. ვეცადოთ რომ ეს პერიოდი ემოციურად შვილად გავეაროთ, იმიტომ რომ შემდეგ კვირიდან გემეორებთ ნელ-ნელა დაიწყება თქვენთვის გაცილებით უკეთესი შესაძლებლობების პერიოდი. რაც შეეხება ტყუპებს, ენერგოტონუსს არ უჩვევიან, ენერგიული, აქტიურია, ჯანზეა, მხიარულია, ოპტიმისტია, გონებამახვილია, კი ბატონო, მაგრამ ძირითადი დრო დაუთმეთ ახლა ბიზნეს საქმიანობას. აი აქ გამოგდით ბევრი რამ. და თქვენი იდეების რეალიზაცია ბიზნეს სფეროში იქნება საკმაოდ ეფექტური, მატერიალური კუთხითაც საკმაოდ წარმატებული, მაგრამ სად არის საფრთხილო წყალქვეშა დინებები სადა გვაქვს? ეს არის პირადი ურთიერთობები, სასიყვარულო კონტაქტები და შვილები. აი აქ არ მოხდეს თქვენ შორის შეჯახება და ურთიერთგაგების შემცირების ფონზე რაიმე სახის კონფლიქტები. რისი ალბათობა? მაღალი, აუცილებლობა არა, მაგრამ ალბათობა არის და ვიღოთ ყურადღებით. რაც შეეხება ესეთ ნიშანს, როგორც არის კეჩხიბებო, აქ თქვენი ფსიქოემოციური არასტაბილურობა და იმუნიტეტის, ასე ვთქვათ, დაბალი დონე ითხოვს ყურადღებას თქვენი ემოციების მიმართ. გარეგნულად შეხედავს ადამიანი არ ახარ ცუდად, მაგრამ ემოციურად ნამდვილად არ ახართ კარგ ფორმაში ახლა, ამიტომ კრიტიკოსებიც მოგიმრავლდება და აი მათ კრიტიკაზე როგორ უპასუხებთ? ეს არის მთავარი. აუპასუხებთ საშინლად. იმიტომ რომ თქვენ ეს ქვეცნობიერი ემოციური გაღიზიანება ისეთ რაღაცებს გათქმევინებთ, რომ შეიძლება ძალიან აწყენინოთ ადამიანები და სერიოზული კონფლიქტები შეგვინოთ. ამიტომ თავდაჭერა, მოთმინება ახლა მაქსიმალურად წამოწიეთ წინა პლანზე, რომ არ გაიფუჭოთ სერიოზულად ურთიერთობები, როგორც სახლში, ასევე სამსახურში, ამას მიაქცეთ ყურადღება და თუ რაღაც საყურადღებო პრობლემა შეიქმნა, მშვიდად გადაწყვიტეთ. ისე რომ საკუთარ თავსაც და ახლობლებსაც არ მოუშალოთ ნერვები. ამის ალბათობა, თუმცა უცებობა არა. მაგრამ სამაგერო თუ ინტუიციას დაეყრდნობით, შემოქმედებითად იმუშავებთ, გაცილებით კარგად იგრძნობს სტაბილურად თავს. შემდეგ კვირა თქვენთვის გაცილებით უკეთესია.
ლომები არ უჩივიან ხა ენერგოტონუს ჯანმრთელობა მდგრადია, ეს ნიშანი აქტიური ენერგიული ინიციატივიანია, შეუძლია ბევრი რამის გაკეთება, სხვა შორის და შესაძლებლობებიც ექნება ამისა, მაგრამ აქაც ჩვენ გვაქვს სხვაშორის აი მრავალფეროვანი კონტაქტებისთვის, შეხვედრებისთვის, მოლაპარაკებების, საინტერესო ინფორმაციის მისაღებად, შეიძლება საინტერესო წიგნი წაიგითხო და კიდევ რაღაც საინტერესო იდეა მოვიდეს. ამ ხრივ ძალიან კარგი პერიოდია, მაგრამ ჯობია გადაერთოთ უფრო ინდივიდუალურ საქმიანობას და არა კოლექტიურზე. სადაც ურთიერთდაჯახების ტენდენცია თქვენსა და ჯგუფის მონაწილე სხვა წევრებს შორის არის ძალიან მაღალი. ცოტა ფრთხილად ასეთი პარტნიორული ურთიერთობების მიმართ, სადაც ასევე კონფლიქტების ალბათობა არის და ცოტა მეტი დიპლომატია გამოავლინოთ. რაც შეეხება ფეიკებს, ვიყოთ აქაც ყურადღებით. ჯერ კიდევ ფეიკების და არასწორი ინფორმაციის მიღების ალბათობა გაქვთ, ამიტომ ვინც რა არ უნდა გითხრათ, გადაამოწმეთ. კალსულებს რაც შეეხება ენერგოტონუსი დაბალი აქვს ჯანმრთელობა ხა ნაკლებად მდგრადია შრომის უნარიანობა დაცემული ამიტომ ნუ გადაიღლებით და ასვენეთ საკუთარი თავი და ცოტა გამოაძინეთ მაგრამ რაც შეეხება ამ თავარ პრობლემას ეს არის პირადი პარტნიორული ურთიერთობები სადაც თქვენ ხართ ახლა ძალიან მომთხოვნი ძალიან პირდაპირი და აქედან გამომდინარე წრომანებზე ჩაძიების ასე ვთქვათ არნახული უნარი გაქვთ რითიც გამოიყვანთ ნებისმიერ პარტნიორს წონასწორობიდან და შექმნით კონფლიქტს. აი ამ ტენდენციას მიაქცევთ ყურადღება რომ პარტნიორული ურთიერთობა არ დაძაბოთ. მაგრამ სხვა მხრივ თუ თქვენ გექნებათ პირიქით აი მაგალითად კოლექტიური ძალისხმევა ჯგუფური მუშაობა აი ეს გაცილებით მეტ მატერიალურ დივიდენდსაც მოგიტანთ და კმაყოფილებასაც მორალური კუთხით. რაც შეეხება სასწორებს ერთ-ერთ საუკეთესო პერიოდი აქვს ახლა სასწორის დროა მზე კიდევ სასწორი ზოდიაქოში კიდევ პლანეტა ვენერა გადადის ამიტომ ფინანსური კუთხითაც სასკოლო კუთხითაც ძალიან კარგი შემოქმედებითი კუთხით მშვენიერი პერსპექტივებთან ეს ნიშანი ჯანზეა რო ეთქვენ აქტიური ენერგიულია შარმიანია მიმზიდველია ბევრი რამ გამოსდის თუმცა წყალქვეშა დინებები მაინც გექნება დაკავშირებული იქნება ეს რასთან იმასთან რომ შეიძლება ცუდა დაიძაბოს ურთიერთობა ხელმძღვანელებთან ამ პარტნიორებთან მაგრამ ამას ადვილად თაულით გვერდს მორიელსა ყველაზე კრიტიკული პერიოდი, ამიტომ იყოს ფრთხილად. ფარუმტრები, ჯორები, ინტრიგები, მოშორნეები თქვენ საწინააღმდეგოდ ახლა აქტიურდებიან, ამიტომ შეიძლება წყენის ტენდენცია, მეჭვიანობის ტენდენცია იჩინოს თავი, შვიდად გაიარეთ ეს პერიოდი, არაფერი ახალი მშვენის სარისკო არ დანიშნოთ. შემდეგ კვირიდან უკვე მზე მიუახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშნავს და დაგეწყება ძალიან საინტერესო პერიოდი. შულოსანი აქტიური ენერგიული ინიციატივიანია, წარმატების შანსიც საკმაოდ მაღალი აქვს, რეფორმატორია. სიახლეების შემოიტანეთ დანერგეთ ახალი მეთოდოლოგიები, შეიცვალეთ უგინათ გარეგნობა და ასე შემდგომ. ანუ რეფორმებისთვის საუკეთესო პერიოდია, მაგრამ ფეიკების ალბათობა გაქვთ მაღალი ინტერნეტში. ამიტომ ინტერნეტს ადვილად ნოენდობი და ყველა ეს ინფორმაცია გადამოწმეთ, რომ შეცდომა არ დაუშვათ. თხის კებო ძალიან ჯიუტები ხდებით. არავის მოსმენა არ გსურთ, თან ძალიან პირდაპირები, ხისტები, ამას შეიძლება ძალიან დაძაბოს ურთიერთობა როგორც ხელმძღვანელებთან, ასევე ოჯახის წევრებთან. ამ ხრივ იყო ცოტა დიპლომატიურები და უფრო მეტად თხილები. და ვეცადეთ რომ არ გავაურისოთ ურთიერთობა როგორც შვილებთან, ასევე ოჯახის წევრებთან და ხელმძღვანელებთან. რათა შემდგომი კვირიდან, რომელიც უფრო უკეთესი იქნება, უფრო წარმატებით დავიდეთ წინ. მერწყულებს ენერგოტონუსი მაღალია, კარუჩევიან ჯანმრთელობას, აქტიური ენერგიული ინიციატივიან და კარგი იქნება თუ აქ ექნება აქტიური კონტაქტები უცხოელებთან. უცხოეთში მოგზაურობა, უცხოეთში მივლინება, უცხოეთში სწავლა, უცხოენების ათვისება, ერთობლივი პარტნიორთან იქნება ძალიან ნაყოფიერი, მაგრამ სხვა კუთხით არასირთულეები მაღალია. ფინანსებს გაუფრთხილდით, ზედმეტ ხარჯს თავი მოერიდეთ, იმიტომ რომ ისეთი ადამიანები გაჩნდებიან, რომლებიც ეცდებიან თქვენი ფინანსების ზედმეტად ხარჯვას და მერე ეს გამოიწვევს დამატებით კონფლიქტებს. და რაც შეეხება თევზებს, აი თევზებო აქ შეიძლება კრიტიკის ქარცელში მოხვდეთ. ამიტომ გაატარეთ ეს ყველაფერი, არავის არ ეკონფლიქტოთ, ზედმეტ განცდებს თავი დაანებეთ. აი თქვენთვის არ არის სასწრაფო უცხოეთთან კონტაქტი ამ კვირის განმავლობაში და მეტი დრო დაუთმეთ მაგალითად შვილებთან ურთიერთობებს, იგივე სპორტს, ვარჯიშებს, სუფთა ჰაერზე ყოფნას დაუშვათ, იგივე ხელოვნების ფართო სპექტრთან ურთიერთობებს, შემოქმედებას, ეს გაცილებით მეტ მორალურ სიამოვნებას მოგიტან და შემდეგ კვირიდან უკვე დაიწყება თქვენთვის გაცილებით უფრო წარმატებული პერიოდი. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. მოკლედ ეს იყო კვირის ასტროლოგიური პროგნოზი და ჩვენ ამ ფორმატში ასაკვირველია ერთმანეთს შევხვდებით უკვე მომდევნო ორ შაბათს, ამავე დროს, ამავე არხზე. მადლობა ყურადღებისთვის.